მოგეს ალმებით. Სანამდე მთავარ თემაზე გადავიდოდეთ, ამ პატიოსანი არხის პატიოსან წამყვანს მოუსმინეთ ქვეყანაში ყველაზე მთავარი თემით. მოუსმინეთ. სპერმის კრიზისი არის დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. სწორედ ეს იქნება დღევანდელი ჩვენი ბლოგის სათაური. სპერმის კრიზისი. მაგრამ საქმეც ის არის, რომ ეს პატივცებული პროპაგანდონები აქაც ტყუიან, რადგან სინამდვილეში ქვეყანაში სპერმის კრიზისი კი არა, სწორედ რომ მოჭარბებული რაოდენობით სპერმა და განსაკუთრებით ხელისუფლებაში, განსაკუთრებით ოპოზიციაში და განსაკუთრებით მთელ პოლიტიკურ სპექტრში, რასაც მთელი ეს 30 წელიწადია ეწირება საქართველო. თუ თქვენ მაგალითად არ დამეთანხმებით იმაში, რომ აი ეს ბატონი, ან ეს ქალბატონი სპერმა არ არის, მაშინ გამოდის, რომ თქვენ პოლიტიკური აღქმის უნარი არ გქონიათ. თორემ ამას გადატანითი მნიშვნელობით ვამბობ, ისე სპერმას თავისი დატვირთვა აქვს და რომ არ იყოს სპერმა და რომ არ იყოს ფალოსი, გამრავლება არ მოხდებოდა. იცით რა არის, სანამდე მე ახლა სიღრმისეულად შევარ ამ მონოლოგში, ჯობია გადავდო ეს ყველაფერი და თქვენი ყურადღება მივაპრო ისეთ საკითხზე, რასაც ქვია ეგრეთ წოდებული მიუნხენის მეთოდი, რომელსაც აგრძელებს ქართული ოცნება. მოკლედ ამ კოლექტიურ სპერმებს გადაუწყვეტიათ, რომ თუ ვინმე შემახლობეს ნახავენ საქართველოში, თუ ვინმე კიდე დამრჩა იქ და დაელაპარაკებიან, რომ აუ იცი რა, მოდი ასე გადაეცი, რომ ნუ იგინება იქ ჩვენი მისამართი და ამით იგონიათ, რომ შედეგს მიაღწევენ. იცით რა არის? მთელი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ჩემი გამოსვლები, ჩემი სოციალური ასახვა, შეფასებები, ჩემი პოლიტიკური ანალიზი, რა თქმა უნდა, ემსახურება საზოგადოების ინფორმირებას, მაგრამ როდესაც მე შეურაცხყოფას ვაყენებ აი ამ სამშობლოს მოღალატეებს, ამას ვაყენებ სრული შეგნებით. და მინდა უთხრა იმ ადამიანებს, ვინც ზოგი საკრებულოში მუშაობს, ზოგი სხვადასხვა თანამდებობას იკავებს, ზოგი ზრძალი სახელმწიფოის სიპშია დასაქმებული, ზოგი სიძე კიდე სახელმწიფოს ბიუჯეტით არის მიბმული და ასე შემდეგ, და ეხლა გაახსენდათ, რომ თურმე მე რო ასე ვიგინები, ეს ჩემნაირი დედის და ჩემნაირი მამის შვილისთვის პრობლემა არის. მე მინდა ამ ხალხს დაუსვა კითხვა, რადგან მათი წუხილი თურმე ესეთი გულწრფელი ყოფილა. სად იყავით მაშინ, როდესაც ჯერ ნაცების რეჟიმი მაუბედურებდა, ლამის ერთხელ დამითხოვა სამსახურიდან, ორჯერ დამითხოვა, სამჯერ დამითხოვა და შემდეგ ქოცები. ლამის რო დამიჭირეს არაფრის გულისთვის, ლამის რო ერთხელ დამითხოვეს სამსახურიდან, ლამის რო მითვალთვალებდნენ, ლამის რო გამაუბედურეს და ჩამომახმეს კაცი. თქვენ სად იყავით? ასეთი და დედის და ასეთი მამიშვილს რატომ არ მიდეკით მე გვერდში? თქვენ რო ასე გაწუხებთ ჩემი ეგრეთ წოდებული ბილწის სიტყვები. მე თუ მკითხავ საერთოდ ბილწი არა, ამ ქვეყანაში ყველაფერი დამსახურებით ხდება, ჩემო კარგებო, ჩემო კოცუნიებო, ჩემო კოცგამპრავებლებო, ჩემი ქვეყნის გაუბედურებულო შვილებო, რომლებსაც თქვენი უკანალი ლობიოს, წითელი ლობიოს ნახარშით და კარტოფილის პიურეთი გაქვთ ჩაბანილი, თქვენ უკანალებს მიხედეთ, დაეტიეთ თქვენს ტყავში. თორემ რა იცი რა მოხდება, იქნება და თქვენი სახელგვარების დასახელებაც მომიხდეს ჩემი მრავალ ათასიანი აუდიტორიის წინაშე და მერე თქვენი ისედაც ცნობილი სახეები თქვენს ვიწრო სოციუმში სულ არ გავაჩათრახო. ისე ზოგადად არა ვარ მომხრე, რა თქმა უნდა, ბილცითყაობის, არა ვარ მომხრე ამ ღია სივრცეებიდან ლანძღვის, მაგრამ
როდესაც უყურებ ქვეყნის უბედურებას თქვენგან განსხვავებით, მაქვს ჩემი პოზიციები. Და ისეთ ხალხს, ვინც ძალიან აღტკინებულია, რომ ასეთი ფორმით პოზიციები არ გადმოიცემა, მე ჩვენი უფალი მაცხოვარი იესო ქრისტეს სიტყვებს შეგახსენებთ, რომ ხორებს მარგალიტებს არ უყრიან. ხო? ივანიშვილებს, სააკაშვილებს, სურაბიშვილებს, ახალაიებს, ქარდავებს და ესე თქვენაერ მონებს, ვინც გაჭრილი ხართ მათ გაправებაში, რაღაც ფინანსური თუ სამსახურეობრივი დაინტერესების გამო, ასეთ ხორებს მარგალიტებს არ უყრიან. ეს ფაქტია, ნაღდია და ქრისტეს სიტყვებს ჩემი კონტროლი არ ჭირდება. რა შეეხება იმ ყანდურებს, რომლებიც ღენია და ერთმანეთს წამლავენ ხანციანით და ხანშავიაბნით, ურჩევ, რომ საკუთარი საეკლესიო მორალი, რომელიც ძალიან დაშორდა ქრისტეს და ზოგადად ეკლესიას, აჯობებს საკუთარი თავის ჩაღრმავებასა და შეცნობაში გამოიყენონ, რადგან ანაფორა მაგათაცვიათ და უფალთან ჩემზე ახლოს წესით უნდა იყვნენ, მაგრამ მე ვერავის ვერ დავაძლებ თუ ვინმეს ქრისტესთან ყოფნა არ უნდა და ანაფორა ისიაცვია, მაშინ უფალი ასეთ ხალხზე ამბობს, რომ ბოლო ჟამს სწორედ მაგენი ირბენენ დოლაბის ქვებით აქეთ იქეთ. ასე ამბობს ღმერთი უმჯობესია სასულიერო პირებმა, რომლებიც უფალს არ ემსახურებიან, ორი დოლაბის ქვა მოიკიდოს და ირბინოს აქეთ იქეთო. იმათი განკითხვა ძალიან რთულად მოხდება იმ ერში. რაც შემეხება, მე კიდევ ერთხელ გეუბნებით თქვენ ადამიანებს, რომლებსაც აი ესეთი სურვილი გიჩნდებათ, ნახოთ იქ ვიღაც ხალხი, რომლებიც ჩემამდე მოიტანენ თქვენს მესიჯებს. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ეს არის თქვენი გაფრთხილება, რადგან მეორე ესეთი ნაბიჯი შემთხვევაში თქვენ სახელ გვარებს და თქვენ სანათესაო კავშირებს სულ სურათებით გამოვიტან აგერ საზოგადოების წინ და მერე თქვენ გამზდელს გავხდი საგინებლად ჩემი მრავალათასიანი პუბლიკის წინაშე. ზოგადად ყველაზე დიდი უბედურება ერში ის კი არ არის, ვინც პედესტალიდან, ნუ ახლა შეიძლება თქვენ პედესტალი არ იცით რას ნიშნავს, მაგრამ თქვენ ან თქვენ გამправებლებმა მეგიტყვით ესა შემაღლებული ადგილი, მანდამაინც ის ადგილი, სადაც თქვენი პატრონებიდგანან, ხო, ისინი მარტო კი არ ღუპავენ ქვეყანას, არამედ თქვენ მათი ყურები და ხელები, რომლებიც მზადა ხართ ყველაფერს ხელი მოაწეროთ, ყველაფერი იკადროთ, ყველაფერზე წახვიდეთ ძალიან ვიწრო, არა პარტიული და პოლიტიკური ინტერესებისთვის, არამედ ვიტალური ინტერესებისთვის, ერთი კარტოფილისთვის, ან ერთი კილო ლობიოსთვის, ან მწვანე ხახვისთვის. როგორ ყიდით თქვენს შვილებს, როგორ ყიდით თქვენს მომავალს, როგორ ყიდით თქვენს სამშობლოს, თქვენ ლობიოთი და ხახვის ნახარშით ჩაბანილო ღორი შვილებო. თუ გიფიქრიათ ამაზე? თუ გიფიქრიათ ამაზე? ამაში ვართ საზოგადოება დამნაშავე, რადგან ჩვენ არ შეგვიძლია ყველაფერს დავარქვათ საკუთარი სახელი. ესეთ ადამიანებს, მოღალატეებს უძახიან ნებისმიერი წარმატებული ქვეყნის წარმატებულ საზოგადოებაში და როგორც წესი კაინის ნიშანს ადებენ შუბლზე. ოჯახები დიდი ხნის მერე ასეთი სირცხვილიდან თავის დაღწევას თუ ახერხებენ, ისიც ძალიან დიდი საზოგადოებრივი მოვალეობის გადახდის შემდეგ. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, საქართველოში ყველაფერი მოსულა, განსაკუთრებით კი სამშობლოს ღალატი. მოკლედ, როგორც ტელეიმედის წამყვანმა თქვა, ქვეყანაში სპერმის კრიზისია. სპერმის კრიზისი არის დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. სპერმის კრიზისია, ნამდვილად ოღონდ ჯანსაღი სპერმის კრიზისია, ვინაიდან დავადებული სპერმით მხოლოდ აი ასეთი ერთნაირი დედის და ერთნაირი მამის შვილები იქმნებიან, რომლებიც უბრალოდ ავსებენ ჩვენს ტერიტორიას და მათ არ გააჩნიათ არც მოქალაქეობრივი ვალდებულება, არც საზოგადოებრივი ვალდებულება,
არც ღირსება და საერთოდ არც იდენტობა, რომელიც ჩვენ ქართველებს, ჩვენს მიწა-წყალთან გოერთიანებს, კრავს და გვიქმნის იმის შეგრძნებას, რომ ჩვენი ერის შვილები ვართ. ქვეყანაში ფაქტიურად ორი გარემო არსებობს, ესენი არიან ღმერთები და ესენი ყველა შესწირავენ ხოლმე მსხვერპლს, შესწირავენ სცემენ ხოლმე თაყვანს, როგორც ძველ ოლიმპოში იყო მაგალითად, იქ ხო იყო წყლის ღმერთი, ბოროტი ომის ღმერთი, სიბრძნის ღმერთი, ასეა დღესაც საქართველოში ყავთ მინისტრები, პატარა ღმერთები, მერე იმათი შვილები, ანუ იმათი უახლოესი ნათესავები, ესენი არიან ნახევრად ადამიანები და ნახევრად ღმერთები და ამ სამყაროს, ამ პოლიტიკურ სამყაროს, რა თქმა უნდა, ყავს ერთი უზენაესი ღვთაება, ეს ზევსი, ეს არის ბიძინა ივანიშვილი და ნედაიბოგ ღმერთმა არქნას, რომ აი ამ მთავარ ღვთაებას ვინმე შეეხოს და ვინმე რამე თქვას მასზე, თორე ის აუცილებლად დაიმეხება, ის აუცილებლად განადგურდება, მისთვის ციხე ალალი იქნება. აბა, სხვანაირად ეს არ შეიძლება მოხდეს. მოკლედ, ჩემი სარწმელი, მე ვფიქრობ, რომ აი ესეთ მონოლოგში ამოვწურე, თქვე ცუდი სპერმით გაკეთებულებო, მართლაც რო ქვეყანაში სპერმის ნაკლებობის სინდრომი არის, ოღონდ ხარისხიანი სპერმის, როგორც აღნიშნე და თქვენ გასაკეთებელი კი არიყავით ქვეყანაზე, თქვე მართლა თითით გაკეთებულებო, თქვენ უნდა გაფუჭებულიყავით აიმ რეზინის ბუკეტში, რომელსაც დამცავად ხმარობენ იმისთვის, რომ თქვენნაირები არ გაჩნდნენ, მაგრამ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ეს სამყარო მრავალფეროვანია და ღმერთმა ჩათვალა ის, რომ თქვენნაირი ცუდი სპერმით გაკეთებულებიც იყვნენ ამ ქვეყანაზე. ამიტომ გააგრძელეთ ცხოვრება, მაგრამ აუცილებლად უნდა იცოდეთ თქვენი ადგილი. თქვენ ლობიოსა და ხახში გაყიდულებო, თქვენ ნაძირლებო, თქვენ მამაძაღლებო. ახლა რა ვქნათ, გულახდილად დრო ვთქვათ, როდესაც ხვდები, რომ თავდაცვის მინისტრი მოღალატეა, როდესაც ხვდები, რომ მისი აი ამ მრავალ ოჯახიანი შემადგენლობიდან, მაგალითად 1-2-3 აგერ მამაკაცი შვილები მისი სრულწოვანები არიან და არც ერთი მათგანი არაა ჯარში ნამსახურები. ეს კაცი კიდე აიფონებს ყიდულობს იმ ჯარისკაცთა ბიუჯეტით, რომელიც ხვალდაზეგ უნდა წავიდეს ომში და თავი შეაკლას ამ ქვეყანას. როგორ შეიძლება ახლა ასეთ ადამიანებს, რომლებსაც $50,000 ყავართ ნაყიდი თავდაცვის სამინისტროში, ადგე და გამოუცხადო სოლიდარობა და მარტო მშრალი კრიტიკით შემოიფარგლო და თქვა და დაკმორო, ეს ცუდია, არა, შემოკარგებო. იცით რა უნდა ქნა? აი ამათ უნდა დაარქვა თავისი სახელი და როდესაც მე ამ პროცესში ვარ და ამას ვაკეთებ, თურმე ვიღაცა სიფში დასაქმებულის ბებია და ბაბუა წუხდება ამით რა და ამიტომ სურვილი აქვს, რომ მე გამიკეთო საკედან მიკროფონი საპრანგეთში. ეგ მიკროფონი თქვენ ვრძლებს, თქვენ ნათესავებს და თქვენ ბიძაშვილებს გაუკეთეთ უკანალში. ახლა მე ვერ დავდგები და ამათ ვერც სოკრატეს, ვერც ევკლიდეს, ვერც პლატონის და ვერც ევრიპიდეს ენით ვერ დაველაპარაკები, იმიტომ რომ ასეთ ადამიანებს უნდა ელაპარაკო მისი ენით და მე ამათ ველაპარაკები მისი ენით, იმიტომ რომ ამათ ყველაზე მეტად ესმით აი ესეთი საუბრის და ყველაზე მკივნეული თქვენ წარმოგინეთ რა არის, იცი, აი პედესტალზე მყოფი ტიპებისთვის, მინისტრებისთვის, აგერ ამ ღორიშვილებისთვის, ფსევდო ოპოზიციისთვის, თუ აი ამ ცუდი სპერმით გაკეთებულთა ეშელონებისთვის, რომლებიც დგანან ამ იერარქიაში, მაღალ იერარქიაში, ამათ უტყდებათ. ის კი არ უტყდებათ, რომ სამშობლოს ღალატობენ, მამაძაღლობენ, ხალხი შიმშილში ას. ამათ უტყდებათ, რომ საჯაროდ ამათ აგინებ დედისტრაქს და ისინი კიდე პირდაპირ ეთერში ამას ვერ გიბრუნებენ, იმიტომ რომ ცდილობენ სახე შეინახონ სამოქალაქოებრივი და ვითომ სახელმწიფოებრივი. რა უნდა მითხრას ახლა მე? იზორია იქნება, გომელაური იქნება, შინაგან საქმეთა მინისტრად ნამყოფი და ახალ უშიშროებების მინისტრად ნამყოფი კლიენტი რო არის ეგ ლილუაშვილი, რა უნდა მითხრან ამათმა ნებისმიერ ფორმატში ოპონირება ჩემი როგორ უნდა განახორციელონ? რა თქმა უნდა, მაგრამ ისინი არ დადგებიან ამ პროცესში, იმიტომ კი არა, რომ ისინი რამით მეტი არიან ჩემზე. უბრალოდ ესეთ ოპონენტთან, როგორიც მე ვარ, მათ არასოდეს არ ექნებათ.
am duelში გამარჯვების შანსი საზოგადოების წინაშე. ამიტომ ისინი ცდილობენ ახლა ამ ყველაფერს და საქართველოსი არა ვარ კიდე მეორე თუ თავზე დამესხან ციხეში ჩამსვან საქმე აღმიძრან და ნახულობენ ვიღაცა ესე პუჭუ-პუჭუ ხალხს და აკეთებენ ამას. სულ ეს არის და ეს არის. თუმცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა უფრო გააძლიერებს ჩემი მხრიდან თქვენ დედების მოხსენიებას. მე კიდევ გითხარით რომ რუსთაველის ენით არ დაგელაპარაკებით, მე თქვენ დაგელაპარაკებით იმენით რომ რომელზედაც ღორებს უნდა ელაპარაკო, იმიტომ რომ მე არ ვაპირებ თქვენთან მარგალიტების დაყრას, როგორც უფალმა თქვა და ასე გაგრძელდება ჩვენი თანაცხოვრება, ჩემი ქვეყნის მონობა და ის გააგრძელეთ, რა ქვია, ოკუპაცია, იდეოლოგიური ოკუპაცია და სიმამაძაღლე, მე გავაგრძელებ ესე თქვენ საზოგადო გაჩათლახებას, თქვენი ოჯახების, დედების, შვილების, მამების, აზარელი ტიპები ხართ, თქვენ ახართ ადამიანებმა, რომლებმაც წამართვეს ჩემი სამშობლო ფიზიკურად მე ვერ ვახერხებ ჩამოსვლას იქ სადაც ჩემი мама papa ცხოვრობდა, იქ სადაც ჩემი წინაპრები იბრძოდნენ ჩემი მიწისგულისთვის, იქ სადაც ჩემი мама არის დამარხული, იქ სადაც ყველაზე უახლოესი მეგობრები მყავს, სადაც ბავშვობა გავატარე, სადაც ვისწავლე, სადაც კაცად ჩამოვყალიბდი, სადაც ადამიანური თუ შეგნება მომივიდა, თქვენ მე ეს ყველაფერი მშობლიური მხარე წამართვით. თქვენ ხართ ჩემი დაუძინებელი მტრები, თქვენ ჩემთვის იმაზე დიდი მტრები ხართ, ვიდრე 2008 წელში მე ჩემი ქვეყნის მოწინააღმდეგეს ვებრძოდი რუსებს. თქვენ რუსებზე მეტი მტერი ხართ ჩემი ქვეყნისთვის. იმიტომ რომ ის განცხადებულად იმოდიოდა საბრძოლო და თქვენ ამას აკეთებთ ფარულად ქართველი ერის შირმის სახელით. და ეს არის ყველაზე მეტი დიდი მტრობა, რაც შეიძლება, რაც კი ოდესმე შეიძლება ვერაგს თავში მოუვიდეს. აი ეს ახარ თქვენ. ამიტომ ხა როგორ წარმოგიდგენიათ, მე ახლა დავდგე და ესა ველაპარაკო ბიძინა ივანიშვილს, ან ველაპარაკო აი ამ გნიდა სასტავებს, აი სააკაშვილი იქნება თუ მისი ხროვა, რომელსაც ისევე სურვილი აქვს ჩაიგდოს ქართველი ერი ხელში. იცით რა, აი პლატონმა ამ ადამ ეპიზოდში ეს თქვა და მე თქვენ ასე გეუბნებით ამას, რომ იქნება ასე ჯობდეს და ან ის იქ ევკლიდემ ასე თქვა იმ ეპიზოდში და აი სიმღერა ნიბელუნგებში ეს ის რომ არის ჩაქსოვილი აზრი და იქნება ეს ესეთი რებუსებით კიდათ გამკოთ მანდა მაინც მაგისტვის ყავთ აგერ თქვენ უამრავი თქვენი ტრაგილოგია უამრავი თქვენი ნაძირალა და ადეკით ბატონო და მიმართეთ. ხო, ყავთ ეს პროპაგანდონები, აგერ ხაინდრავები, აგერ გვარამიები, აქეთ კიდე საზიზღარი პედოფილი როყავთ, რაჯანდაბა იმას რამიშვილი და ხო ყავთ ეს მახინა და ხუნტა. და ნუ გააკეთეთ თქვენი ეჯებსანდარი, თქვენ ეს თქვენი პრიორიტეტია, იმიტომ რომ თქვენ ამ წუთას ხართ ჩემი ქვეყნა თქვენ შუაში გაქვთ გაყופილი. და თქვენ ვერაგიტანიათ ერთი კაცის სიტყვა, რომელიც გარქმევთ საკუთარ სახელს და ეხლა გინდათ რომ აკადემიურად გელაპარაკოთ? თანამდებობის პირი ვარ, საზოგადო ვალდებულება მაქვს, ვემსახურები თქვათ ისეთი უწყებიდან სახელმწიფოს სამშობლოს მე ყოველთვის ვემსახურებოდი და ვემსახურები, მაგრამ თქვენ ეგრეთ წოდებულ სახელმწიფოს მე არ ვემსახურები რა. თქვენ გემსახურებათ ეს კარტოფილის და ლობიოს ნახარში ჩაბანილი დედაკაცები და მამაკაცები ბჭყალებში. ზოგსა კაცსა კაცი ქვია, ზოგსა კიდე კაცუნაო რა. ზოგ დედაკაცს დედაკაცი, ზოგსაც დედაკაცუნაო. აი ესეთი როჟები გემსახურებათ თქვენ და მოიხმარეთ ესეთი ტიპები და დაარჩენი ახლა რა ვქნათ, ახლა თუ სიმართლე გწყინთ და აქედან იბომბებით და დაიბომბებით კიდევაც და დაიბომბება თქვენი უახლოესი ნათესავები და мама სანამდე გააგრძელებთ თქვენ აი ესეთ ოკუპაციას და თამაშ ქართველი ერის ინტერესებით. თქვენ დედა ატირებული, რომელი თქვენი გაჭირვება, რომელი თქვენი შვილებია გაჭირვებული, ნათესავებია თქვენი გაჭირვებული, აი ეს დედა ატირებულებს უაგზავნით ამ ღორიშვილებს ამგეს. ჩემთან ჩემამდე ვერ მოვლიან 1000 წელი კიდე, ვისაც ჩემთან დაერეკება და ვისაც ჩემთან სიტყვა ეთქვის, იმათთან კაცის კაცებად რო ხართ ქცეული, თქვენ დედა არღნიანებო. ელემენტარული გადახედე ბიჭო შენ ქვეყანაში, როგორი სიმამაძაღლეა, როგორი ტოტალური შიმშილია, როგორი თუნდაც იმ ფაქტის შეფასების უნარი ხო გაქვს, რომ გაიძულეს ამის გაკეთება? ყველაზე ცუდი საქმის გაკეთება არა პირდაპირ ლაპარაკის, არამედ კაცის სიტყვის მოტანა. თქვენ ბიკიყუფარიებო მართლა, თქვენ მამაძაღლებო. და შენ ასეთი სახელმწიფო მოგწონს? ხო უნდა შეიცვალოს ესეთი, თუნდაც
შენმა შვილმა ხო უნდა გააგრძელოს უკეთეს გარემოში ცხოვრება, რომ ის არ გახდეს იძულებული იმისი, რის იძულებული ჩვენ ახლა. Მე ხო ფიზიკურ შრომაზე არ გელაპარაკები, მე ხო გელაპარაკები მორალურ ტვირთზე, რომელიც აი გირებად გკიდია ტკისერზე. Არც ერთ ადამიანს, თუნდაც მონაიღოს, მას არ სიამოვნებს სხვისი გილის და სხვისი ტვირთის თრევა ცხოვრების გზაზე. Და მით უმეტეს მონის შვილს, შვილი მონამ კი არა და იცის ცხოველმა, იმას აქვს ვიტალური შეგრძნებები. Და თქვენ როგორ არ აქვთ ესეთი შეგრძნებები თქვენში, ნუ თუ როგორ არიღვიძებს ეს ყველაფერი. Რო გადიხართ ქუჩაში, მოგწონთ ეს გარემო? მოგწონთ ნარკოკარტელად ქცეული საქართველო? მოგწონთ სოციალურად დაუცველი მასები? მოგწონთ ესეთი ტოტალური სიმახინჯე დასაქმებაში? რისთვის ასწავლი შენ შვილებს? Თუ ხვალდა ზეგ მას არ ექნა ის გარემო, სადაც ის საკუთარ სახელმწიფოს მოემსახურება თავისი ცოდნის შესაბამისად. მოგწონთ ის, რომ უნივერსიტეტებს დაამთავრებიებთ თქვენ შვილს და მაღაზიის გამყიდვლად რომ მიიღონ კაცი გჭირდებათ? თქვენ ეს მოგწონთ? მე გელაპარაკებთ, ახლა კი არა ხარ თქვენ ამის ღირსი ესეთი ადამიანები, რომლებიც ამას კადრულობთ. ეს ბლოგი იმიტომ კი არ ჩავწერე, რომ მე აქ მორალისტობ და მე მინდა თქვენი გამოსწორება ან რაღაც. არა, უბრალოდ ესა შეძახილი, შეძახილია. და კი არა ხარ ღირსი ისი ამისი, მაგრამ ერთ რაღაცას გიტყვით. რუსთაველმა თქვა: ქმნა მართლისა, სამართლისა, ხესა შეიქმს ხმელსა ნედლად. საქმის, სწორი საქმის კეთება, მას ძალიან დიდი ძალა და მადლი აქვს. სწორი საქმის კეთება. ხო, ამიტომ ვისაც გული გტკივათ იმ პროცესში, როდესაც მე სწორ საქმის ვაკეთებ, თქვენ დედების და მამების ბზრიალი და თქვენი საქმიდან გამომდინარე, ვახტენ ეგრეთ წოდებული ქოცების და დიდ ღვთაებების ძინა შეურაცხყოფას, ხო? თუ ეს არ მოგწონთ, ჩვენ მაშინ გეტყვით, რომ როდესაც ჩემი ენა გაგინებთ, მაშინ ჩემი ფალოსი გლოცავთ რა, სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით. და მომიყვანეთ თქვენი ბიძინა და თქვენი ბიძინას ქვეშელონები და გავანაყოფიერებ იმას, როგორც ამბობთ, ქვეყანაში სპერმის კრიზისი გაქვს, მე არ მაქვს მაგის კრიზისი და გადმოგისხამთ ისეც ის როგორც საჭირო. აი თქვენ ენაზე გეუბნებით ამას, ღორებო, საზიზღრებო. როგორ მინდა რომ აი ყველაფერი ამის მერე პროსტო შემოგაფურთხოთ სახეში, მაგრამ ეს შესაძლებლობა წართმეული მაქვს. სანამ ვიყავი მაგ ამას არ გაკლებდით და მერე იტყვით რომ ეს იძულვილი ზენით ლაპარაკო, სიყვარულის ზენით როგორ უნდა გელაპარაკოთ. დაგიჩოკოთ და ესა შემოგფიცოთ ერთგულება? არა. ჩემი ერთადერთი მთავარი მიზანი არის, მე ვიცი რომ ვერ გაგიწებ თქვენ კონკურენციას, ეს კარგად ვიცი, იმიტომ თქვენი პროპაგანდონური სამსახური სერიოზულად მუშაობს საქართველოში. ჩემი მთავარი მიზანი არის, რომ თუნდაც შევქმნა წინაღობა აი ამ იმედის ტელევიზიის სიმახინჯე როგაქვთ მაგ მათთვის და მათ მიერ გავრცელებული ცრუ მოღალატეობრივი ინფორმაციებისთვის. და ეს ანდრი ჯოხაძეები და ნინი ბადურაშვილები და ვიღაცა კუზანოვები რო ყავთ, მის საშოში რო გვაყურებიებენ ყოველ დღე რამდენი აბორტი აქვს გაკეთებული და ეხლა არ ჩამოვფიქრი კიდე ან რაზე მიდის გადაცემა. რაც მთავარია, ყველას გთხოვთ, რომ აი ამათ ჩინაზე გამოიწეროთ ჩემი არხი, ჩაერთოთ ამ ინფორმაციების მოსმენაში ქართული ოცნების პროპაგანდონური სამსახურის წინააღმდეგ, ნაც პროპაგანდონების წინააღმდეგ. ა ხედავთ თურმე რა შეა საქმე, კონც გამправებელებო, როდესაც თქვენ უჩივი ხართ ქვეყანაში სპერმის ნაკლოვანებას, აგერ კუზანოვას თურმე ეს პრობლემა არ ქონია. ლიჟბი იშოროს ბავშვები და დააინტერესო საზოგადოება. ქვეყანაში ყველაზე საინტერესო თემა არის ეს, სპერმის კრიზისი. სპერმის კრიზისი არის დღეს ჩვენი გადაცემა. რა, სადაც კაცობის კრიზისი შეიქმნა, საჭმლის კრიზისი შეიქმნა, მორალის კრიზისი შეიქმნა და პატრიოტიზმის კრიზისი შეიქმნა. ქვეყანაში რისი კრიზისი ყოფილა? სპერმის კრიზისი არის დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. კარგად, ბრძანდებოდით.